90-იანი წლებიდან მოყოლებული საქართველოში ძალიან ხშირად იყენებდნენ ჰომოფობიას როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტს. მე განმასხვავებდი ერთმანეთისგან ერთის მხრივ პოლიტიკურ ჰომოფობიას, რომელსაც აქვს კონკრეტული ჯგუფების დაზიანების და ასევე LGBT ჯგუფის გამოყენების და მისი ინსტრუმენტალიზების მიზნები და მეორეს მხრივ ჰომოფობიურ განწყობებს, რომელიც განსხვავდება პოლიტიკური ჰომოფობიისგან. როდესაც ჩვენ საუბრობთ ჰომოფობიურ განწყობებზე, ეს არის უფრო მეტად დაკავშირებული ინფორმირების არარსებობასთან და ასევე ზოგადად საზოგადოებაში არსებულ სტერეოტიპებთან, მაგრამ როდესაც საუბრობთ უკვე პოლიტიკურ ჰომოფობიაზე, მას გააჩნია კონკრეტული მიზნები, როგორც წესი ის მეტად უფრო საზიანოა. ბუნებრივია, ეს ორივე ფორმა, პოლიტიკური ჰომოფობიას და ჰომოფობიური განწყობებიც ერთმანეთს ასაზრდოებს. 2012-2013 წლების შემდგომ ჩვენ ვაკვირდებით ერთგვარ გაჩუმებას ჰომოფობიასთან დაკავშირებით, LGBT ჯგუფთან დაკავშირებით. თუმცა, რა თქმა უნდა, წერტილოვნად შემოდიოდა ხოლმე ჰომოფობიის საკითხი საზოგადოებაში, როგორც ეს არის მაგალითად 5 ივლისის შემთხვევა, როგორც ეს იყო მაგალითად 2016 წლის 17 მაისი და ასე შემდეგ. პოლიტიკური ჰომოფობიის ხელახალი გამოჩენა ჩვენს დღის წესრიგში ბუნებრივია უკავშირდება იმ გეოპოლიტიკურ რეალობას, რომელიც წინაშე საქართველო დგას. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს უნდა დავუკავშიროთ ევროკავშირთან საქართველოს ურთიერთობას და ის, რომ ჩვენ ველით კანდიდატის სტატუს და ერთგვარი საბოტაჟის ფორმა მიეცა სახელმწიფოს მხრიდან პოლიტიკური ჰომოფობიის გამოყენებას. რამდენიმე საფეხურად და დონის თვალსაზრისით შეიძლება გამოყოთ ის შედეგები, რაც მოჰყვება ხოლმე მსგავსი ინსტრუმენტის გამოყენებას. გარდა გლობალურისა, ჩვენ ასევე გვაქვს ლოკალური შედეგები და ეს ლოკალური შედეგები ბუნებრივია უკვე ჩანს ადგილობრივად ადამიანის უფლებებზე რა გავლენას ახდენს პოლიტიკური ჰომოფობია და რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის, რომ ის ერთმანეთს უპირისპირებს კონკრეტულ ჯგუფებს და ამ კუთხით რა თქმა უნდა ხელს უწყობს ხელახლა გაღრმავებას პოლარიზაციის. ჩვენ ვხედავთ, რომ ნელ-ნელა იცვლება საზოგადოების დამოკიდებულება პროგრესთან ერთად, ბევრად უფრო ნაკლებად ჰომოფობიური არის ჩვენი საზოგადოება. სწორედ აი ამ განწყობების ხელახლა შემოტანა ცდილობს სახელმწიფოში მართველი პარტია და რა თქმა უნდა მიკროდონეზე უკვე, როდესაც კიდევ უფრო ვიწროთ ჩავდივართ და სპეციფიკურად ჩავდივართ იმ შედეგებზე, რომელიც პოლიტიკურ ჰომოფობიას აქვს, ეს არის ინდივიდების დონეზე, ხო, როდესაც უკვე ვსაუბრობთ LGBT ჯგუფზე, ანუ შეუძლებელს ხდის, რომ ჩვენ ვისაუბროთ ამ ადამიანების პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე, რომელიც მათ უდგას როგორც ფიზიკურად, ასევე სოციალურად, ეკონომიკურად და რა თქმა უნდა ასევე მატერიალურად. საბოლოო ჯამში პოლიტიკური ჰომოფობიის ეს სამდონიანი შედეგი, ხო, როგორც არის გლობალური, ლოკალური და მიკროდონეზე არსებული დამაზიანებელი შედეგები, ბუნებრივია, მთლიანობაში აზიანებს საზოგადოების კეთილდღეობას, უსაფრთხოებაზე წვდომას, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზოგადოებისთვის. ჰომოფობიის პრობლემა ჩვენ არ უნდა განვიხილოთ განცალკევებით სხვა ადამიანის უფლებებთან მიმართებით ან დემოკრატიასთან რაღაც გარდზე მდგომად, არამედ ეს არის მისი ნაწილი. რეალურად პოლიტიკური ჰომოფობია ქმნის სრულიად ახალ, წაშლილ და შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნურად გამოგონილ დღის წესრიგს, სადაც რეალური ადამიანების ადგილი აღარ არის. ანუ საზოგადოებაში მაცხოვრებელი რეალური ადამიანები საკუთარი საჭიროებებით, საკუთარი აუცილებლობებით და იმ გამოწვევებით, რომელსაც ჩვენ ვარსებობთ, ამაზე არტიკულირების საშუალება ჩვენ აღარ გვეძლევა, რაც ნიშნავს იმას, რომ მთელი დღის წესრიგი, მათ შორის სახელისუფლებო მედია, არის დათმობილი იმ გამოგონილ პრობლემაზე, რომელიც რეალურად შეიძლება აღარც კი დგას ქვეყანაში. თითქოს ჰომოფობიის საკითხის, ასე ვთქვათ, შემოტანით და LGBT ჯგუფების რიტორიკაში შემოტანით სახელმწიფო ცდილობს გვაჩვენოს, რომ ქვეყანას ახლა უდგას რაღაცა ტიპის ეგზისტენციალური კრიზისი, რაც მის გადარჩენა არ გადარჩენაზე არის, ანუ ის ან იარსებებს ან არ იარსებებს და ეს გადის სწორედ იმაზე, რამდენად ჩვენ ვიტყვით ჩვენს ტრადიციებზე უარს ან ვიტყვით ჩვენს კულტურაზე უარს, რაც რა თქმა უნდა რეალობაში ჩვენ არ გვიდგას, რადგანაც ევროკავშირისკენ წისვლა სწორედ ამ კულტურისა და ტრადიციის დაცვას გულისხმობს. ჩვენ ვდგავართ იმ რეალობის წინაშე, როდესაც ხელისუფლება და მთავრობა ფაქტობრივად ყოველდღიურად აყალბებს იმ რეალობას, რომელშიც თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრობს. მე ამჯერა, რომ საზოგადოებაში მსგავს მოსაზრებებს კვლავ ისეთივე ლეგიტიმაცია აქვს, როგორც ეს ჰქონდა რამდენიმე წლის წინ თუნდაც, რადგანაც ჩვენი საზოგადოება განვითარდა და ეს პროგრესი ბევრად დაეტყო თითქმის ყველა სფეროს. ამასთანავე საზოგადოება ბევრად უფრო სოლიდარული და კოლექტიური გახდა. მიხედვით იმისა, რომ ჩვენ ხშირად გვარწმუნებენ იმაში, რომ პირიქით ძალიან დაქსაქსულები ვართ და მუდმივად ერთმანეთის მტრობაში ვართ, მე მგონია, რომ ესეც ასევე ხელოვნურად შექმნილი რიტორიკაა. სამწუხაროდ, მთავრობისთვის სამწუხაროდ მსგავს რიტორიკას მომავალი არ აქვს და ჩვენ და საბედნიეროდ ნამდვილად გონია, რომ კვლავ ერთმანეთის მხარდაჭერა ამ კუთხით და არც ერთი ადამიანის მარტო არ დატოვება იქნება ის, ასე ვთქვათ, შედეგი, რომელიც ექნება ნებისმიერი დამაზიანებელ რიტორიკას, რომელსაც სახელმწიფო ხელახლა გამოიგონებს. კიდევ ერთხელ ხაზი რო გავუსვათ,
რეალურად დღეს საზოგადოების განწყობები, საზოგადოებაში არსებული დამოკიდებულებები ადამიანის უფლებების მიმართ არ ემთხვევა იმ დამოკიდებულებებს, რომელიც აქვს მთავრობას. ჩვენი ქვეყნის ისტორია დგას ურთიერთმხარდაჭერაზე, სოლიდარობაზე. აქამდე სწორედ აი ამ გვერდში დგომამ და სოლიდარობა მოგვიყვანა და ბუნებრივია დღესაც ჩვენ ვართ ამ ერთმანეთის იმედად და ამ პირობებში, ამ მხარდაჭერის პირობებში ჩვენი ხელისუფლების ნებისმიერ ტიპის დამაზიანებელ რიტორიკას მომავალი ვერ ექნება. Thank you.